აღდგომიდან მე-40 დღე ამაღლება საუფლო დღესასწაულთაგან ერთ-ერთი საინტერესო და განსაკუთრებული დღე. საეკლესიო გადმოცემის მიხედვით მკვდრეთით აღდგომის შემდეგ იესო ქრისტე, რომელიც ხშირად ეცხადებოდა მოწაფეებს და ღმრთის სასუფეველის შესახებ ესაუბრებოდა, მოწაფეებს უკანასკნელად აღდგომიდან მე-40 დღეს გამოეცხადა. უფალმა მოწაფეები ზეთისხილის მთაზე აიყვანა, უთხრა არსად წასულიყვნენ იერუსალიმიდან, სანამ მათი არ გადავიდოდა სულიწმინდის მადლი, რის შედეგადაც ქრისტიანობის გასავრცელებლად განსაკუთრებულ ძალას მიიღებდნენ. ამ სიტყვების შემდეგ მაცხოვარმა მოწაფეები აკურთხა და მათ თვალწინ ზეცად ამაღლდა. ყველა გზა ახლა პეკინში მიდის, ამბობს ისტორიკოსი შალვა თავაძე მსოფლიოში მიმდინარე პოლიტიკური პროცესების ანალიზისას. 19 მაისს რუსეთის პრეზიდენტი ჩინეთის სახალხო რესპუბლიკაში ორდღიანი ოფიციალური ვიზიტით ჩავიდა. როგორც სააგენტოები წერენ, დღის წესრიგში ჩაისმისას ყველაზე აქტუალური საერთაშორისო პრობლემების განხილვა იქნება. რუსეთის პრეზიდენტის ვიზიტამდე რამდენიმე დღით ადრე 14 მაისს ჩინეთს დონალდ ტრამპი სტუმრობდა. თავის მხრივ შტატების პრეზიდენტმა მასპინძელი ვაშინგტონში მიიწვია, თუმცა ეს შემოდგომისთვის. მანამდე კი, როგორც შალვა თავაძე ამბობს, ჩინეთი ანგარიშგასაწევი ქვეყანაა, რომლის მონაწილეობის გარეშეც მსოფლიო დღის წესრიგი ვერ დალაგდება. მსოფლიო ყურადღების ცენტრშია შეხვედრები, რომელიც ეწყობა სი ძინპინთან, ჩინეთის ლიდერი მყავს ხედველობაში, ერთი მხრივ იქ ვიზიტი ჰქონდა ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტს ტრამპს, ახლა სულ ახალ სი ძინპინს ეწვია რუსეთის პრეზიდენტი პუტინი. ხო. ურთულესი მდგომარეობა, ამ სირთულეს ყველა გრძნობს, თუმცა აქედანვე უნდა აღინიშნოს ახლა ყველა სახსოვს ფრთიანი გამოთქმა ყველა გზა რომში მიდისო, გამოდის რომ ყველა გზა პეკინში მიდის, ასე ჩანს, იმიტომ რომ ჩინეთის ანგარის გაწევის გარეშე თანამედროვე მსოფლიო წესრიგი როგორც ჩანს ვერ შედგება. და კიდევ ერთი მინიშნება, რომელიც მინდა გავაკეთო, ამ შეხვედრამ აშკარად დაგვანახა, რომ სახელმწიფოთა შორის ურთიერთობაში საერთოდ დემოკრატიის ხარისხი გაქრა და ძირითადად ძლიერი ამა ქვეყნისანი ცდილობენ სხვადასხვა ფორმებით მოიპოვონ გავლენა და შექმნათ თანამედროვე მსოფლიო პოლიტიკური რუკა. თუ ამერიკის შეერთებული შტატები და რუსეთი ამას ცდილობს ეგრეთ წოდებული სამხედრო უპირატესობით მოიპოვოს გავლენა და დაამყაროს ეგრეთ წოდებული ძალისმიერი მშვიდობა, სამაგიეროდ ჩინეთი უფრო პროგრესული იმპერიული პოლიტიკით ცდილობს ამას, ეს არის მისი ეკონომიკური ექსპანსია. ამიტომ ამ სახელმწიფოთა შორის ურთიერთობებში ჯერ ერთი აუცილებლობა დაინახეს, რომ მაინც უნდა ჰქონდეთ ერთმანეთთან კავშირი, მეორე მხრივ მათ შორის არსებობს წითელი ხაზები, რომელიც ხელს უშლის მშვიდობის დამყარებას მსოფლიოში. მე მხედველობაში მაქვს ამერიკა-ჩინეთის ურთიერთობა, სადაც წითელი ხაზი ნამდვილად არის ტაივანი და აქედან გამომდინარე რამდენად შეთანხმდებიან ისინი ამ საკითხის გადაწყვეტის გარეშე არ ამგონია ჩინეთი რაიმე კომპრომისზე წამოვიდეს, მით უმეტეს ამას დაემატა ირანთან დაკავშირებული სირთულეები. ახლა ირანთან ურთიერთობა ასევე ჩინეთისათვის საინტერესოა და რამდენად იმოქმედებს ეს სამომავლოდ დამთავრდეს ირან ეგრეთ წოდებული ისრაელ-ამერიკის შეერთებული შტატების ომი, ეს მეორე საკითხია. ასევე არსებობს წითელი ხაზები რუსეთსა და ჩინეთს შორის, ხო? და ეს წითელი ხაზები იკვეთება შუა აზიაში, ცენტრალურ აზიაში, შუა აზიაში და რაც არ უნდა საინტერესო იყოს ჩვენთვის მით უმეტეს სამხრეთ კავკასიაშიდაც. ასე რომ თანამედროვე მსოფლიო როგორი იქნება, რაზე მოილაპარაკეს, ძნელი ამაზე წინასწარ რაიმე მსჯელობა, თუმცა კონტურები უკვე ჩანს, მაგრამ ამ კონტურებში არ ჩანს, რომ ხვალ მშვიდობა დამყარდება მსოფლიოში. და კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ჩვენთვის არის ეს მეტად უმძიმესი
დრო, რადგან ჩემს მიერ ჩამოთვლილი ყველა სახელმწიფო და თუ დავამატებთ მას კიდევ ჩვენ მეზობლებს, უშუალო მეზობლებს, ხო, მათ ინტერესი საქართველოს მიმართებაში კიდევ უფრო გაიზარდა. თუ ადრე შეგვეძლო გვეთქვა რომ ერთი-ორი სახელმწიფოს ინტერესი იყო, ახლა პირიქით რამდენიმე სახელმწიფოს ინტერესი იკვეთება და შესაბამისად ხშირად ისმის ხოლმე რიტორიკული კითხვა, როგორი იქნება საქართველოს საგარეო პოლიტიკური კურსი. ყოველ შემთხვევაში ჩემი შეხედულება ასეთია, რომ საქართველოს ჩვენ და სამწუხაროდ საქართველოს საგარეო პოლიტიკური კურსი იმდენად არ არის ჩვენს ხელისუფლებაზე, ვინ იქნება ხელისუფლებაში, ამას არ აქვს მნიშვნელობა დამოკიდებული, ვიდრე ეს იმ მსოფლიოს ხელახალი გადანაწილება არ შედგება და ახალი პოლიტიკური რუკა არ შეიქმნება. აქედან გამომდინარე, რთულია ჩვენ ურთიერთობა გვიწევს ყველასთან, ყველა მეზობელთან და თქვენ წარმოიდგინეთ, რომ არ არიან დაინტერესებული არც ერთი სახელმწიფო, მე ასე მივჩერება ყოველ შემთხვევაში, არც ერთი ეს სახელმწიფო, რომელთაც ინტერესი აქვს სამხრეთ კავკასიაში, არ არის დაინტერესებული საქართველოში დემოკრატიის ხარისხით. ისინი დაინტერესებულები არიან, რომ ხელისუფლება, რომელიც საქართველოში იქნება, მათი ინტერესების გამოხატველი იყოს. ეს ხელისუფლება იქნება დემოკრატიული თუ შეიძლება ასე ითქვას, ერთპარტიულ მმართველობაზე დამყარებული, ეს მათთვის საინტერესო აღარ არის, ეს აშკარად ჩანს მათ ქმედებებში. და საერთოდაც მინდა ვთქვა, რომ დემოკრატიამ დაკარგა ხიბლი მსოფლიოში, ის უფრო შიდა მოხმარების საგანი უფრო არის სახელმწიფოთა შორის ურთიერთობებში, არა შიგა მოხმარების საგანი უფრო არის, ვიდრე ეს რაღაც გლობალურ მასშტაბს შეიძენდეს. ამ ხრივაც ქართულ საზოგადოებას ნამდვილად მართებს დაფიქრება და ვფიქრობ, რომ ჩვენი საზოგადოებაც ნელა ჩვენ საზოგადოებაზე მცირდება აზრი, რომ უფრო პრაგმატული იყოს მათი აზროვნება, ვიდრე იმპულსებზე დამყარებული. ჯერა რომ არა იმპულსები, არამედ გონიერება გადაწყვეტს საქართველოს მომავალ ბედს. ქვეყნის დამოუკიდებლობის დღეს 26 მაისს მიხეილ სალაძის სახელობის სპორტულ გამაჯანსაღებელ ცენტრში ერთმანეთს მუნიციპალური პირველობის ფინალისტები დაუპირისპირდებიან მინი ფეხბურთში. შეჯიბრების მთავარი პრიზის მოსაპოვებლად საყავრიისა და სვირის ფეხბურთელთა გუნდები იბრძოლებენ, რომლებმაც ამ ეტაპამდე მისვლის გზაზე რამდენიმე მატჩი გამართეს ქალაქის, სოფლებისა და ორგანიზაციების სპორტული კოლექტივების წინააღმდეგ. ქვეყნის დამოუკიდებლობის დღისადმი მიწყვნილ ღონისძიებათა ნუსხაში ეს ფინალი თავისი დანიშნულებითა და გულშემატკივართა ინტერესით ერთ-ერთი საინტერესო აქტივობა იქნება. მოგეხსენებათ, რომ მიმდინარეობს მუნიციპალიტეტის პირველობა მინი ფეხბურთში. ტურნირში 16 გუნდი მონაწილეობს. უკვე გუშინდელი ნახევარფინალების შემდეგ გაირკვა ფინალისტების ვინაობა. ფინალში ერთმანეთს დაუპირისპირდებიან საყავრიისა და მეორე სვირის გუნდები. მუნიციპალიტეტის მერიისგან განსაზღვრულია საპრიზო ადგილზე გასული გუნდებისთვის, როგორც ფულადი ჯილდო, აგრეთვე თასები, მედლები და სიგელები. ფინალი გაიმართება საქართველოს დამოუკიდებლობის დღეს 26 მაისს 5 საათზე. ესეთი ტურნირები მე ვფიქრობ, რომ ხელს შეუწყობს ახალგაზრდებში ჯანსაღი წესის დამკვიდრებას და კონკრეტულად ამ სახეობაში მინი ფეხბურთის პოპულარიზაციას. მე მინდა დიდი მადლობა გადაუხადო ტურნირში აქტიურად ჩართულ ყველა მონაწილეს და განსაკუთრებით დიდი მადლობა მინდა გადაუხადო მაყურებლებსა და გულშემატკივრებს, რომლებმაც ტურნირი კიდევ უფრო დაძაბული და საინტერესო გახადეს. აგრეთვე მინდა გითხრათ, რომ მიმდინარე წელს არაერთი სხვადასხვა სპორტული ღონისძიება ელოდებათ ზესტაფონელ სპორტსმენებს და მაყურებლებს. და მოკლედ დახუნძლული გვაქვს მიმდინარე წელის არაერთი სხვადასხვა სპორტული ღონისძიებებით. ფინალამდე გზა, ესე ვთქვათ, დაძაბული აღმოჩნდა, გუშინ იყო ნახევარფინალური თამაში, ძალიან თოვლი მოწინააღმდეგე ჰყავდა, მაგრამ ჩვენ ყველაფერი გავაკეთეთ იმისთვის, რომ ფინალის საგზური მოგვეპოვებინა. ფინალში კი მინდა გითხრათ, რომ ძალიან დაძაბული თამაში იქნება. საყავრია ძალიან კარგი გუნდია. გითხრათ, რომ მოუწოდოთ ჩვენს მაყურებლებს, მოვიდნენ 26-ში გულშემატკივრონ საყავრიასაც, სვირსაც,
ვირდებით რომ ძალიან კარგი თამაში იქნება, დაძაბული იქნება, მაგრამ მაინც ყველაფერს გავაკეთებთ იმისთვის რომ სვირმა მაინც ტიტული დაიცვას. მიუხედავად იმისა რომ საყავრია ძალიან კარგი გუნდია.